Рубрикის წარმოდგენია G-Force. ევრო 5-ის სტანდარტის საწვავი საქართველოში. ავტობის ფასი მსოფლიოში დრამატულად მცირდება და ამას კორონას გარდა სხვა ბევრი მიზეზი აქვს. საინტერესოა პროგნოზები და მიმდინარე ფასების მიმოხილვა, როგორც საერთაშორისო, ისე ქართულ ბაზარზე. ლევან თაღიაშვილმა მოუყარა ინფორმაციას თავი და შემოგვერთება ტრადიციული მიმოხილვით ლევან გისმენთ. ნავთობის ფასები სერიოზულად დადასემული ბლუმბერგზე არც კი იძებნება ბოლოს როდის იყო ასეთი დაბალი ფასი ბარელ ნავთობზე მხოლოდ 5 წლის ვადებში შეგიძლია მოძებნო მის ინდექსი თუმცა ახლანდ ფასთან მიახლოებული ღირებულება შავოქროს მხოლოდ 2016 წელს ჰქონდა როდესაც 29 დოლარამდე ჩამოვიდა ფასი ახლა კი 2008 წლის ფინანსური კრიზისის მდგომარეობას დაუბრუნდით ნიუ-იორკში ფიუჩერსის ფასი 22 დოლარამდეა ჩამოსული რაც 6 დოლარიან კლებას ნიშნავს ერთი კვირის განმავლობაში მისი სერიოზული დაღმასვლა კი 7 იანვრიდან იწყება და მხოლოდ უარესდება მისი პოზიციები. წლის დასაწყისიდან დღემდე სამჯერა ფასი შემცირებული და როგორც ეკრანზე ხედავთ 22 დოლარი და 63 ცენტი ღირს ბარელი ნავთობი. ტრენდი ცხადია. იდენტური იყო ლონდონში, სადაც უკეთესი ხარისხის ნავთობი უაჭრება და ფასის მაღალი გვაქვს. 16 მარტის შემდეგ ღირებულება 3 დოლარითაა დაცემული, თუმცა ნიუ-იორკის ღირებულებასთან თითქმის გათანაბრებულია. 5 დოლარია მხოლოდ მათ შორის ხვაობა, როგორც ეკრანზე ხედავთ ბლუმბერგის მონაცემით ლონდონში ბარელი ნავთობი 27 დოლარად ფასობს. რაც ეხება მიზეზ ეს და პროგნოზებს ბევრი თქმა და ახსნა ნამდვილად არ სჭირდება თუ რატომ ეცემა ფასები ასე ძალიან. კორონავირუსი ვერც ნავთობი გადაურჩა, თუმცა პროგნოზები იმაზე ბევრად საინტერესოა, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. ჩემთვისაც რთული დასაჯერებელი იყო, როდესაც All Price Com-ის მიმოხილვას კითხულობდი, სადაც პირდაპირ ნახსენები რომ შეიძლება ნავთობის ღირებულება ბარელზე 5 დოლარზეც კი ჩამოვიდეს. ხადი ანალიტიკოსები ყველაზე პესიმისტურ სცენარებს განიხილავენ, მაგრამ მსგავსი დაშვება ნამდვილად არსებობს და არ გეჩვენებათ. ცხადია ინფორმაცია Bloomberg-ზეც გადავამოწმეთ და ნამდვილად არსებობს რომელიც მსგავს სცენარს განიხილავს. ვირუს რუსეთისა და ოპეკის დაპირისპირებაც ემატება, რაც დამატებით წნეხს ნიშნავს ნავთობის ფიუჩერსზე და როგორც ანალიტიკოსები ამბობენ, უარესი მხოლოდ წინა სამწუხაროდ. რა ხდება ამ დროს საქართველოში? მიუხედავად იმისა, რომ ნავთობის ფასი სამჯერა შემცირებული, არ ამგონია კლება სერიოზული იყოს ჩვენს ქვეყანაში, რამე თუ ლარის კურსიც მკვეთრად უფასურდება და ბოლო ტრენს თუ გავითვალისწინებთ, საერთაშორისო ფასებს გარკვეულწილად ეს ყველაფერი აბალანსებს. მიუხედავად ამისა, კომპანიები აქცენტს ლოიალურ მომხმარებლებზე აკეთებენ და მაგალითად, სოკარს და გავს 20-თეთრიანი ფასდაკლებები აქვთ ყველა პროდუქტზე. ოღონდ მხოლოდ ლოიალური ბარათის არსებობის შემთხვევაში შეძლებთ მის გამოყენებას. საბოლოო ჯამში ფასები ასეთი გვაქვს. ყველაზე ძვირადღირებული პრემიუმის ტიპის ბენზინი ვისოლშია და მისი ფასი 2,55 თეთრია, რეგულარი კი ვისოლსა და გალფში ღირს ყველაზე ძვირი. რაც ეხება IAPS ავტოს, ლუკოილი კვლავ ასე პოზიციონირებს ბაზარზე და დაბალი ფასებით შესაბამისად მასთან გვაქვს ასეთი იყო ნავთობისა და ბენზინის ფასების მიმოხილვა. Рубрикის წარმოდგენია G-Force. ევრო 5-ის სტანდარტის საწვავი საქართველოში.